გამარჯობა მეგობრებო, კიდევ ერთი ძალიან სახალისო და საინტერესო რანკინგი. მოდით ვნახოთ თუ რას გავაკეთებ, როცა დავბერდები. არ მინდა ამაზე ფიქრი საერთოდ. შენ უკან რატო დაიმალე? მოდი აქეთ, ლამაზი ხარ ძალიან. დამიმშვენე უკანა ფონი. ესე იგი დივანი, როგორ მუსიკალური დივანი მაქვს. აი ესე დამიმშვენა ფონი და წავიდა social services, სოციალურ სერვისებს მოვახდენ რაღაცა პენსიონერებთან ან გაჭირვებულებთან ან ასე შემდეგ. ნუ შეიძლება, არ ვიცი, არ არის გამორიცხული. Your pet. აა მეყოლება ესეთი ძაღლი, რომელიც ყველაფერს მომიტანს. იმედია ძაღლის გარდა კიდე ვიღაცები მეყოლება, ამიტომ რა ვიცი მერვეზე. პარტნიორ, ჩემი პარტნიორი. ირაკლის იმედზე ვიყოთ. ვიყოთ, რატომაც არა, მესამეზე. მაშ ვისი იმედზე უნდა ვიყოთ თუ არა საკუთარ მეუღლის იმედზე, ის თუ მატარებს იქით აქეთ სხვა ვიღაც დაუჭირდები. Professional caregivers. იმედია აქამდე არ მივა ჩემი სიტუაცია. Children, შვილები მეყოლება კი არა მყავს და იმედია გვერდით მეყოლება, მაგის თქმა მინდოდა. Close friends, ძალიან ახლო მეგობარი სხვათა შორის არ მგონია, რომ ძალიან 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 ისე ახლოს მოგიდგეს შენი მეგობარი, ისე რომ ძალიან გაჭირვებაში და აი მოხუცობაში აი ესე გვერდით დაგიდგეს, რა ვიცი, ვისაც ყავს ძალიან კარგი. Nursing homes, ანუ მედდასახლში მოვიდეს შენთან და რაღაცა გარკვეული პროცედურები სახლში ჩაგიტაროს მეშვიდეზე. Siblings, არ ვიცი რას ნიშნავს, სიმართლე რომ გითხრათ. რობოტ, რობოტების ყანა იწყება პირველზე და მე თვითონ საკუთარ თავს მოუვლი და იქნება მეოთხეზე. სახალისო იყო ძალიან, თქვენ რა სიტყვით ბევრი ლაიქები და კომენტარები გამომიწერეთ, რა თქმა უნდა და გამიზიარეთ. პაკა.